Ახლა ორიოდეს სიტყვა თავად ავტორის შესახებ. ადამ სმითი დაიბადა 1723 წელს კირკალჩში, შოტლანდიაში. Მან მიიღო ბრწყინვალე განათლება. Იგი ჯერ კიდევ 14 წლის ასაკში გახდა გლასგოს უნივერსიტეტის სტუდენტი. Ხოლო შემდეგ სწავლა გააგრძელა კემბრიჯის უნივერსიტეტის ერთ-ერთ კოლეჯში. Სწავლის დასრულებისთანავე მან გააგრძელა აკადემიური საქმიანობა, ლექციების კითხვა და მალე იგი დაინიშნა მორალური ფილოსოფიის პროფესორად გლასგოს უნივერსიტეტში. ადამ სმითს მიეცა შესანიშნავი საშუალება იმისა, რომ ემოგზაურა ევროპაში, გაცნობოდა იმ დროისათვის მოწინავე ეკონომიკურ სკოლებს, კერძოდ საფრანგეთში. Ეს საშუალება მას მიეცა თავისი საქმიანობით, როდესაც იგი ახორციელებდა ერთ-ერთი შოტლანდიელი დიდგვაროვანი შვილის, ასე ვთქვათ, აღზრდას და მასთან ერთად მოუწია მოგზაურობა ევროპაში, სადაც გაიცნო იმ დროისათვის ცნობილი, ასე ვთქვათ, ფიზიოკრატიული სკოლის წარმომადგენლები, რომლებმაც მოგვიანებით ასახვა ჰპოვეს და გავლენა იქონიეს მის სამეცნიერო ნააზრევზე. ევროპიდან დაბრუნების შემდგომ ადამ სმითმა უკვე გამოაქვეყნა თავისი პირველი ნაშრომი, ეს იყო მორალური სენტიმენტების შესახებ კვლევა, ხოლო 1767 წელს უკვე დაიწყო ახალი კვლევა, ეს არის ის ნაშრომი, რის შესახებაც ჩვენ დღეს მსჯელობთ. Anu gamoklova khalkta simdidris bunebisa da mizezebis shesakheb. Daakhlobit 10 tseli moandoma man am klevas da sheileba itkvas rom nashromi gamosulis tanave moektsa im drois im droindeli soplios quradghebis tsentchi. Tlianobash unda itkvas rom Adam Smithma itskhora zalzem 7 titkos da shomchneveli tskhovrebit, magram es qolaperi dagvirgminda im brtsqinvale klevit, im brtsqinvale nashromit. Ramat mas moutana soplio saheli. Tavad kleva shedgeba khuti damoukidebeli tsignisagan. Titoli tsigni ramodenime tavisagan shedgeba da mtlianobashi es tsignebi faktiurat sheidzleba itkvas ro paravs im qvela dziritad sakitxs, რომელიც იყო განმაპირობებელი იმ დროინდელი და იმ და მისი წინამორბედთა, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ნააზრებისა, ეკონომიკური ცხოვრებისა. ძირითადი მიმართულებები აი ამ ნაშრომის არის, როგორც მოგახსენეთ, 5 წიგნად ორგანიზებული. პირველი ეს არის შრომის დანაწილება და შრომის პროდუქტის გადანაწილება სხვადასხვა კლასებს შორის. მეორე ეს გახლავთ კაპიტალის დაგროვება და მისი განვითარება. Მესამე სიმდრის სხვადასხვა განვითარება სხვადასხვა ხალხებში, მეოთხე პოლიტიკური ეკონომიკის სისტემების შესახებ და მეხუთე სახელმწიფო ფინანსური სისტემის შესახებ. აი სწორედ ამ ხუთი წიგნით მან ფაქტიურად მოიცვა ყველა ის აქტუალური საკითხი, რომელიც განაპირობებდა და რომელიც მთლიანად ახასიათებდა იმ დროის ეკონომიკურ ცხოვრებას. ამგვარად შეუდგეთ თავად ნაშრომის განხილვას სამწუხაროდ ჩვენს ხელთ არსებული ფორმატისა გამო ჩვენ არ შეგვიძლია მთლიანად გადავფაროთ ყველა საკითხი, მაგრამ დღეს ჩვენ ერთ წიგს, მესამე წიგს მიმოვიხილავ, შევეცდებით მაქსიმალურად გავიაზროთ ის ყველა ძირითადი ეკონომიკური მოვლენა და საკითხი, რაც ამ წიგშია ასახული. ეს არის პირველი თავი სიმდიდრის ბუნებრივი განვითარება. Როგორც მოგახსენეთ, შესავალში ადამ სმითის გენიალობისათვის დამახასიათებელი უპირველესი ნიშანი გახლავთ ის, რომ იგი განსაკუთრებული სიმარტივით, ენობრივი სიმარტივით და აზრობრივი სიმარტივით გადმოსცევს ყველაზე თუნდაც ურთულეს იმ დროისათვის ღრმა და, ასე ვთქვათ, რთულ ეკონომიკურ მოვლენებს. Ამდენად ფიქრობ, რომ ჩვენთვის ძალიან ადვილი გასაგები იქნება ის შინაარსობრივი და ლოგიკური წყობა, რომელიც მას ახასიათებს ნებისმიერი ეკონომიკური მოვლენის გააზრებისას. Კერძოდ, ამ თავში საუბარია იმაზე, რომ
სიმდიდრის დაგროვებას იმეპოქაში გააჩნდა ბუნებრივია თავისი წესი, თავისი ლოგიკა. უპირველეს ყოვლისა ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ სიმდიდრის დაგროვების ასე ვთქვათ, შინაარსი ძირითადად კონცენტრირებულია იმ ქვეყნებზე და ტერიტორიებზე, რომელიც ერთ დროს წარმოადგენდნენ დასავლეთ რომის იმპერიის ასე ვთქვათ ფარგლებს. Როგორც მოგეხსენებათ, რომის იმპერიის დაცემის თუ გარდამავალი პერიოდის შემდგომ ჩვენ მივიღეთ ორი ძირითადი პოლიტიკური გავლენის ცენტრი. ეს იყო აღმოსავლეთ რომის იმპერია, ბიზანტია, რომელმაც შემდგომ ამ პერიოდიდან იცოცხლა დაახლოებით იარსება 10 საუკუნის მანძილზე, ნახა უდიდესი აღზევება, ბრწყინვალება, დაცემა. Მაგრამ ეს არ შეადგენს ადამ სმითის ეკონომიკური ანალიზის ობიექტს. ჩვენ ძირითადად კონცენტრირებული ვართ იმ გეოგრაფიულ არეალზე, რომელიც წარმოადგენს დასავლეთ რომი, ყოფილი დასავლეთ რომის იმპერიის ტერიტორიებს და მისგან წარმოქმნილ სახელმწიფოებს. აი ამ ტერიტორიებზე, როგორც ავტორი აღნიშნავს, საზოგადოდ ყოველ ცივილიზებულ საზოგადოებაში აღებმიცემობა, ანუ ვაჭრობა წარმოებს ქალაქსა და სოფელს შორის. ეს არის აუცილებელი წინაპირობა იმისათვის, რათა შესდგეს ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ურთიერთქმედების წარმატებული წრე, მოდელი, რომელსაც საფუძვლად მოსდევს ორივე მხარისათვის მომგებიანი პროცესი და შედეგი. Საზოგადოდ სოფელი ქალაქს აწვდის მისთვის დამახასიათებელ პირველადი მოხმარების პროდუქტს და ნედლეულს, ხოლო ქალაქი მთლიანად შეიწოს აი ამ პროდუქტს და ამ ნედლეულს და იყენებს მას როგორც საკუთარი მოხმარებისათვის, ასევე მისი საწარმოო პროცესებისათვის, მისი მრეწველობისათვის. თავისუფალი ქალაქი სოფელს აძლევს უკვე გადამუშავებულ პროდუქტს, ეგრეთ წოდებულ მაღალი ღირებულების მქონე საქონელს, რასაც სოფელი ბუნებრივია მოიხმარს. აი აქ ისევ და ისევ, როგორც ნიშანი ადამ სმითის გენიალურობის არის ის, რომ თანდათან ჩვენ ნაშრომში ხვდებით კონცეფციებს, როგორც მოგახსენეთ, რომელიც არის ძალზედ აქტუალური თანამედროვეობისათვისაც კი. ავტორ შემოაქ ცნება ეგრეთ წოდებული ალტერნატიული დანახარჯისა, როგორც მას ჩვენ ვიცნობ თანამედროვე ეკონომიკური მეცნიერებიდან, რისი შინაარსით მდგომარეობს იმაში, რომ სოფლისათვის ამგვარი გაცვლა ძალზედ სასარგებლო იყო და თავისი პროდუქტის, პირველადი მოხმარების პროდუქტის და ნედლეულის მიწოდება და ამ გზით შეძენა მაღალი დამატებითი ღირებულების მქონე პროდუქციისა ბევრად უფრო მომგებიანია, ვიდრე ის, რომ სოფლის მოსახლეობას ეცადა თავად დაემზადებინა აი ესეთი ნატიფი პროდუქტი, დამუშავებული პროდუქტი, საქონელი, და ამაში მას დაეხარჯებოდა პირველ ყოვლისა ბევრად მეტი დრო, ბევრად მეტი ძალები და ბევრად მეტი რესურსი თავისი პირველადი პროდუქტი, და არავინ იცის ეს გამოუვიდოდა თუ არა მას. ანუ დრო და დრო ჩვენ ხვდებით აი აქტუალურ პრინციპებსა და თანამედროვე კონცეფციებს, რომელიც დღევანდელ ეკონომიკური მოძღვრებისთვის არის დამახასიათებელი და ალბათ ამას თანდათანობით ჩვენ აღვნიშნავთ. აი ეს იყო პირველი საინტერესო მცნება ალტერნატიული დანახარჯის შესახებ, რასაც ჩვენ ხვდებით. ანუ შეგვიძლია შევაჯამოთ ჩვენ, რომ ეს ვაჭრობა ურთიერთგაცვლა არის მომგებიანი ორივე მხრისთვის, სოფლისთვისაც და ქალაქისთვისაც, და არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ ისო, თითქოს ეს გაცვლა არის მომგებიანი მხოლოდ ერთი მხარისათვის. ქალაქი წარმოადგენს ბაზარს სოფლისთვის, მისი პირველადი პროდუქტისთვის, მისი ნედლეულისთვის, და ბუნებრივია ეს აძლევს დიდ ბიძგს სოფელს თავის განვითარებაში. თავის მხრივ სოფელი იწოვს ყველა იმ მომსახურებას და საქონელს ქალაქისას, რაც ქალაქს აძლევს საშუალებას, რომ განვითარდეს, გადიდდეს
და უფრო დიდი გავლენა და ძალა მოიპოვოს. Ეს ყველაფერი ბუნებრივია სოფლისთვის ჯდება იმ ლოგიკურ ჩარჩოში, რომ იგი ქალაქს აწვდის იმ რესურს, რაც მას მორჩება მისი სამეურნეო ხარჯების და სოფლის მაცხოვრებელთა პირადი მოხმარების დაკმაყოფილების შემდგომ. იმისათვის, რომ გასაგები იყოს ჩვენთვის, განმარტოთ აქვე, რომ გარდა მეტი პროდუქტი პრაქტიკულად არის ის, რაც სოფელს მორჩება, რაც მორჩენილი არის აუცილებელი ხარჯებისა და საკუთარი მოხმარების შემდგომ. ბუნებრივია, ეს პროცესი იყო ძალზედ ხელისშემწყობი იმისათვის, რათა საბოლოო ჯამში დაგროვებული ყოფილიყო სიმდიდრე, როგორც ქალაქში, ისე სოფელში, და ამგვარად ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ აი ამ პროცესების შემდგომ, ანუ მიწის დამუშავების შემდგომ და პირველადი მოხმარების პროდუქტისა და ნედლეულის მიწოდების შემდგომ, ქალაქისათვის და უკუ პროცესის შემდგომ, ადგილი ჰქონდა სიმდიდრის დაგროვება. სწორედ სიმდიდრის დაგროვება არ იყო სხვა არაფერი, თუ არა აი ამ ტერიტორიების ათვისება და მიწადმოქმედების აქტიური, ასე ვთქვათ, ფაზის განვითარება, მიწის გაუმჯობესება და ამ გზით ხელშეწყობა სიმდიდრის ბუნებრივი დაგროვებისათვის. აღსანიშნავია ასევე, რომ შემდეგი ეტაპი, რაც მოსდევს აი ამ სიმდიდრის, ასე ვთქვათ, წარმოქმნას და აქტიურ სამეურნეო პროცესებს, ეს არის დაგროვილი კაპიტალის რეინვესტირების თემა. ანუ ისევ აი ამ სიმდიდრის უკუ დაბანდება. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, განსასაზღვრია, თუ რა სფეროში უნდა დაბანდებულიყო ეს კაპიტალი. და აქ ავტორი გვაძლევს ძალიან, მე ვიტყოდი, ბრწყინვალე იმ დროისათვის, ბრწყინვალე კლასიფიკაციას დაბანდების სფეროებისა, რომლის ძირითადი კრიტერიუმი არის რისკიანობა და რისკის თემა. იგი აკეთებს რისკის კლასიფიკაციას, რის საფუძველზეც პირველ ყოვლისა დაბანდების საუკეთესო სფეროდ მას წარმოდგენილი აქვს სასოფლო სამეურნეო საქმიანობა და სასოფლო სამეურნეო სფერო. შემდგომ უფრო მეტი რისკის სფერო, ეს არის მანუფაქტურა, ეს არის მრეწველობა და საბოლოო ჯამში ყველაზე მაღალ რისკიან სფეროდ იგი განსაზღვრავს საგარეო ვაჭრობას. და გასაგებია აქ ავტორისეული ლოგიკა. ყველაზე მეტი რისკიანობის სფეროს დახასიათებისას იგი პირდაპირ მიანიშნებს, რომ არა არის რა იმაზე ხიფათიანი და სარისკო, თუ არა ნდობა ქარისა, მისი სიტყვებით, ქარისა და ზღვის ტალღებისათვის იმ კაპიტალისა, რომელიც გააჩნია მის მესაკუთრებს, და აგრეთვე მიცემა ამ კაპიტალისა იმ უცხო ქვეყნების წარმომადგენლებისათვის, იმ ადამიანებისათვის, რომელთა ხასიათის და სანდოობის შესახებ ჩვენ არც კი ვიცით, არც კი ვართ დარწმუნებული ბოლომდე. ამგვარად გასაგებია, რომ ეს სფეროა უაღრესად რისკიანი და სმითი პირველ ყოვლისა ურჩევს და აკეთებს დასკვნას კაპიტალ დაბანდების თაობაზე, რომ ეს კაპიტალი, რაც გროვდებოდა აი ამ პირველად პროცესში, მიმართება ისევ სასოფლო მიწების ათვისებისათვის. თვით ხელოსნებიც კი, რომლებიც ქალაქში აგროვებენ თავიანთ სიმდიდრეს, აბანდებენ არა ხელოსნობაში აი ამ კაპიტალს, არამედ პირველ ყოვლისა მიილტვიან იქით, რომ შეიძინონ სასოფლო სამეურნეო მიწები, აი ეს რესურსები. ეს თავისთავად ერთხრივ ის, რომ იყო ნაკლებად რისკიანი, და მეორე მხრივ საერთოდ ავტორი ახასიათებს, როგორც პრესტიჟულად ამგვარ კაპიტალ დაბანდებას და მთლიანად თავად აი ამ, ასე ვთქვათ, ნაშრომს გაზდევს ძირითად ლაიტ მოტივად ავტორის სიმპატია სასოფლო სამეურნეო საქმიანობისადმი, როდესაც იგი ყოველთვის ძალიან დადებითი და მიმზიდველი, ასე ვთქვათ, განმარტებით და ეპითეტით მოიხსენიებს აქტივობას აი ამ სფეროში. ამგვარად ჩაეყარა საფუძველი ურთიერთგანპირობებულ პროცესებს ქალაქისა და სოფლის თანამშრომლობისა,
შეიძლება ითქვას, რომ სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაში წარმოუდგენელი იყო საქმიანობის წარმოება, თუ კი არ ექნებოდა დამხმარე მომსახურება და ხელშეწყობა ქალაქის მხრიდან, კერძოდ ქალაქში დაიწყო კონცენტრაცია ისეთმა მომსახურების სახებმა, როგორც არის თქვათ, და ხელოსნებმა, როგორც იყო მეგუთნე, მჭედელი, თვლის შემკეთებელი ოსტატი და ასე შემდეგ. ის, ვინც ხელს უწყობდა გლეხებს და სასოფლო-სამეურნეო პროცესს იმაში, რომ არ შეწყვეტილიყო ეს აქტივობა და საჭიროების შემთხვევაში თავის მომსახურება მიეწოდებინათ მისთვის. ამგვარად შეიძლება ითქვას, რომ ეს ურთიერთგანმაპირობებელი ფაქტორი განაპირობებდა ზრდის პერსპექტივას და სიმდიდრის ბუნებრივ დაგროვებას ორივე მხარეს, როგორც ქალაქში, ისევე სოფელში, და ბუნებრივი ეს ყველაფერი ჯდებოდა ბუნებრივ ლოგიკურ ჩარჩოში. შეიძლება დავასკვნოთ ჩვენ, რომ ამგვარად ბუნებრივად სხვა თანაბარ პირობებში ავტორი ხშირად იხსენიებს ესეთ, ასე ვთქვათ, სტატუსს და კატეგორიას მოვლენათა ბუნებრივი მსვლელობისას. ეს არის იგივე, რასაც ჩვენ თანამედროვე ეკონომიკურ მეცნიერებაში ვსწავლობთ ლათინური, ასე ვთქვათ, განმარტებით კეტერის პარიბუს, ანუ სხვა თანაბარ პირობებში, თუ კი არ ექნებოდა რაღაც სხვა ფაქტორების ზეგავლენა, აი ასეთ შემთხვევაში სიმდიდრის ხელშეწყობა ხდებოდა და პირდაპირ იყო დაკავშირებული სასოფლო სამეურნეო საქმიანობისა და მიწების ათვისება გაუმჯობესებასთან. აი ეს არის ის ძირითადი დასკვნა, რომელსაც ავტორი აკეთებს სიმდიდრის დაგროვების ბუნებრივ პროცესში. ბუნებრივი არ არის, როგორც ყველა რესურსი, მიწაც არ არის უსასრულო და გარკვეულ პერიოდში ხდებოდა გაჯერება კაპიტალით ამ მიწის რესურსისა და აღარ იყო საშუალება იმისა, რომ მომხდარიყო ინვესტირება მიწაში. აი ასეთ შემთხვევაში უკვე კაპიტალი გადაინაცვლებდა სხვა სფეროში, შედარებით ნაკლები რისკის სფეროში, ვიდრე საგარეო ვაჭრობა, და იწყებოდა განვითარება ხელოსნობისა, მანუფაქტურისა. ამგვარი მოვლენათა მსვლელობა განვითარდა ევროპაში, როდესაც მიწები პრაქტიკულად მთლიანად იქნა ათვისებული და კაპიტალმა დაიწყო უკვე გადანაცვლება მანუფაქტურულ სფეროში, და მანუფაქტურის პირველი ცენტრები წარმოიქმნა იტალიაში, საბერძნეთში, საფრანგეთში, თავად ინგლისში. სწორედ ეს იყო ლოგიკა კაპიტალის განვითარებისა, კაპიტალ დაბანდების მსვლელობისა და საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, სიმდიდრის ჩამოყალიბებისა. აი ეს არის ის ძირითადი მოსაზრებები, რასაც ავტორი ადამ სმითი გვაწვდის კონკრეტულად ამ თავში, როგორც წინაპირობა და საფუძველი სიმდიდრის ბუნებრივი განვითარებისა.